ეს არის გამოფენათა ციკლი, იქნება სამი გამოფენა, როგორ დაიწყო მოდერნიზმი და როგორ დასრულდა მოდერნიზმი. 1919-1920 წლებში დიმიტრი შევარდნაძის თაოსნობით ეროვნულ გალერეაში მოეწყო ქართველ მხატვართა და საქართველოსი მოღვაწე მხატვართა გამოფენები. ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ქართველმა საზოგადოებამ იხილა ქართული სახვით ხელოვნების სრული სპექტრი. ამ გამოფენებმა მოგვცა ჩვენი ინსპირაცია წარმოდგენილი გამოფენის მომზადებისთვის და ინსპირაცია მოგვცა ექსპოზიციისთვის. Холод ქართული ხელოვნებისთვის არამედ ზოგადად საქართველოს პოლიტიკური ცხოვრებისთვის ეს იყო ძალიან მღელვარე და მჩქეფარე ხანა და მიუხედავად იმისა რომ ქვეყანა განიცდიდა ძალიან დიდ ეკონომიკურ კრიზისს სრულიად საპირისპირო ხდება კულტურულ ცხოვრებაში თბილისი დუხს ცხოვრება და თბილისი ხდება ისევე როგორც ევროპის სხვა დედაქალაქები კულტურის ცენტრი აქ თავსიყრიან არამხოლოდ ქართველი მხატვრები არამედ რევოლუციას გამოქცეული რუსეთში მოღვაწე რუსი უკრაინელი სხვა ეროვნების მხატვრები და თბილისი ხდება მართლაც ფანტასტიკური როგორც ამას აღნიშნავენ. ქართულ ხელოვნებასთან და ზოგადად ქართულ კულტურასთან კავშირში არაჩვეულებრივი პასაჟი აქვს დავით კაკაბაძეს, რომელიც წერს, რომ თუ უძველესი ერი განაგრძობს არსებობას, ეს იმის მანიშნებელი არის, რომ ის ეზიარება მისი თანამედროვე კულტურული ცივილიზაციის სიახლეებს. და ეს სწორედ ის პერიოდი არის ქართულ ხელოვნებაში, როცა სახვით ხელოვნების განვითარება დროში არ ჩამორჩება ევროპულ ხელოვნებას. ეს არ პირველი მცდელობა, ასე ვთქვათ, რომ რავალ დარგობრივად, რავალ მხრივად, რავალ ჟანრობრივად გვეჩვენებია გამოფენა. ჩვენ ვიცით, რომ ქართულ მოდერნიზმს, ისევე როგორც მთელ საბჭოთა ტერიტორიაზე, ვთქვათ, იგივე უკრაინულ მოდერნიზმს, რუსულ მოდერნიზმს და ასე შემდეგ, ძალიან ისეთი ტრაგიკული ბედი ჰქონდა. დაახლოებით 80-90 წლის განმავლობაში ეს იყო ხელოვნება, რომელიც აგრძელული იყო და შეტანილი იყო საცავებში. და ძალიან ისეთ საგულდაგულოდ გადამალული საზოგადოებისათვის და ჩვენ აი მხოლოდ სამშთა კავშირის დაანგრევის მერე და ისიც უცებ არა რაღაცა გარკვეული პერიოდის მერე დავიწყეთ აღმოჩენა თუ რა არის ეს ქართული მოდერნიზმი და თბილისური ავანგარდი რომელიც განსაკუთრებით საინტერესო ფენომენია ხო ბევრი მხატვარი, რომელიც თქვათ კაკაბაძე, გუდიაშვილი, კიქოძე, ახვლედიანი, მაღალაშვილი, საფრანგეთში წასვლამდე უკვე ჩამოყალიბებული მხატვრები არიან, მათ ჩამოყალიბებული მსოფლმხედველობრივი და მხატვრული გემოვნება და რწმენა აქვთ. საფრანგეთში გამგზავრება ეს აღმოჩნდა, რომ არ არის მხოლოდ რაღაც სტუდირებისთვის, რაღაც სწავლისთვის წასვლა, არამედ ესენი იყვნენ მხატვრები, რომელსაც ძალიან ესეთი წარმატებული კარიერა ჰქონდათ იქ. და იქ იწყება ძალიან ისეთი ჩქეფარე შეიძლება ვთქვათ ცხოვრება. დავით კაკაბაძე უახლოვდება, უკავშირდება ლეონს როზენბერგს, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი დილერი იმ პერიოდის საფრანგეთში, მის ძმას, რომელსაც აქვს გალერეა და ლეონს როზენბერგს, რომელსაც აქვს ჟურნალი Le Fort Moderne, უშვებდა ჟურნალს. იქ იბეჭდება მისი ნამუშევრები ყველა ცნობილ მხატვართან ერთად, ეს არის ვთქვათ იკასო, სევერინი, ცარას ნამუშევრები იბეჭდება, ფერნან ლეჟესი. მაგალითად არის ერთი ფურცელი, სადაც პიკასოს და დავითის ნამუშევრები ერთად არის დაბეჭდილი. და აქვეყნებდა თავის წერილებს, რომელიც მე ქართულად ითარგმნა და გამოიცა, მაგრამ პირველად გამოიცა სწორედ აი იქ ფრანგულ ენაზე Le Fort Moderne-ში. ამ გამოფენას კარგად დავათვალიერებ, თავიდან ბოლომდე გავიაზრებთ აქ გამოფენის ამუშევარს. ჩვენ ვალწინ ძალიან ნათლად ცხადდება ის მრავალფეროვნება სახვით ხელოვნების განვითარების სფეროში, რომელიც მაშინ საქართველოში იყო. გამოფენაზე ჩვენ წარმოგიდგეთ არამხოლოდ ქართველ მხატვრებს, ჩვენს ექსპოზიციაში ჩართული არის აი მაგალითად სუჯეიკინის მხატვრობა, ბობერმანის მხატვრობა, სომოვის მხატვრობა.
უმნიშვნელოვანესი გამოფენა ქართული ხელოვნების ისტორიაში, ეს არის 1012 წლები ქართული მოდერნიზმი, თბილისური ავანგარდი, ის რომ მათი კურატორებისაც ძალიან გააზრებული ჰქონდათ ეს გამოფენა, ნანა კიპიანს, ნანა შერვაშიძეს და დასთავარია თვითონ ექსპოზიცია იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომლის ავტორი ლევან ჭოღოშვილი გახლავთ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, რომ ჩვენს გალერეაში ზოგადად ერთი დარბაზი არის ფიროსმანის დარბაზი. Და მუდმივი გამოფენაა და ამ მუდმივ გამოფენაში ეს ერთგვარი ინტერვენცია მოხდა ამ გამოფენის, რადგან ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ერთიან კონტექსში ყოფილიყო მოხელული მთლიანად ეს გამოფენა. Tbilisi ხო იყო ძალიან ხმაურიანი ქალაქი. Tbilisi ძალიან ბევრი ეროვნების ადამიანი ცხოვრობდა, მულტინაციონალური, მულტიკულტურული ქვეყანა იყო. შეიძლება ეს სხვა დედაქალაქებშიც ასე იყო, მაგრამ Tbilisi ძალიან პატარა იყო მისთვის, რომ ერთად დაეტია ამდენი სარწმუნოება, ქრისტიანული, ისლამი, იუდეველთა სარწმუნოება და ეს მისტიური ათეშკა, რომელიც თითქოს გადმოხურებდა Tbilisi თავზე. აი ეს ხმაური, აი ესეთი ტოლერანტობა ამ სხვადასხვა რწმენის, სხვადასხვა მსოფლმხედველობის, აქ მიდიოდა ყველანაირი ასეთი ბრძოლის და შინაგანი დაპირისპირების გარეშე. ეს სინთეზურად ხდებოდა ამ სხვადასხვა რწმენების და სხვადასხვა მსოფლმხედველობის ერთად კავშირი და ეს გამოიხატებოდა ხელოვნებაშიც, რა თქმა უნდა. საუკუნის დასაწყისიდან და განსაკუთრებით 10-იან წლებში საქართველოს ხელოვნება ვითარდება ევროპული დასავლური ხელოვნების პარალელურად და ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა შეაქვს მის განვითარებაში.